Centerpoint-ი M4-ისთვის საკუთარი აქტივების გადაცემას იწყებს. სამის შესახებ Centerpoint-ის ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გუკარ ჩეულიშვილმა განაცხადა. მხარეებს შორის გაფორმებულ ხელშეკრულებაში ჩადებული წინაპირობების 80% შესრულებულია. დარჩენილ 20%-ს კი Centerpoint-ი უახლოვეს 10 დღეში შეასრულებს. გუკარ ჩეულიშვილის თქმით, 10 დღეში M4-ის სამშამლო სამუშაოებს დაიწყებს. ამის პარალელურად კი მაიორ ჩეულიშვილთან და რუსუდან კერვალიშვილთან საპროცესო შეთანხმება გაფორმდება და ისინი საპატიმროს დატოვებენ.